მოგესალმებით მეგობრებო, ვაგრძელებთ პროგრამირების ენა C#-ის შესწავლას. წინა ლექციაზე ჩვენ განვიხილეთ რა არის ენამი და ვთქვით აგრეთვე ლექციის ბოლოს ისიც რომ პროცედურულ პროგრამირებასთან დაკავშირებული რა თემებიც იყო ჩვენი გეგმის გათვალისწინებით, ან იმ გეგმის გათვალისწინებით, რომელსაც მე მივყვები, ყველა თემას შევეხეთ. აგრეთვე ვთქვით ისიც რომ შემდეგი ლექცია არ იქნებოდა, ასე ვთქვათ, უკვე პროცედურული პროგრამირების ნაწილი და შემდეგ ლექციაზე გვექნებოდა ზოგადი საუბარი. ზოგადი საუბარი გვექნებოდა იმის შესახებ, თუ რა მოსდის ჩვენს დაწერილ კოდს რეალურად, როდესაც ჩვენ კოდს ვწერთ C#-ში. აგრეთვე ვთქვი ისიც, რომ პარალელს გავავლებდი ასე ვთქვათ, შედარებით დაბლამდგომი პროგრამირების ენასთან, როგორც მაგალითად არის C++. გავიგებთ რა არის, ასე ვთქვათ, როგორ სრულდება C++-ის კოდი და რითი განსხვავდება იგი C#-ის კოდის, ასე ვთქვათ, შესრულების თანმიმდევრობასთან, რას ნიშნავს დაბალი დონის პროგრამირების ენა და მაღალი დონეზე მდგომი პროგრამირების ენა, რა განსხვავება არის მათ შორის. და ასე ვთქვათ, უფრო თეორიული საუბარი გვექნება Photoshop-ის საშუალებით, რაღაცა სლაიდებით შევეცდები, რომ წარმოგადგენინოთ, ასე ვთქვათ, ეს თემები, იმიტომ რომ ამ ბოლო დროს ხშირად ისმის ხოლმე მის ვამკითხებს, ასე ვთქვათ, რა C++, რა არის C# და რა განსხვავება მათ შორის, რითი ჯობია ის ამას და ასე შემდეგ. ზოგადად, ენები, როგორც ვიცი, არ იქმნება ესე ჰაერზე და არ იქმნება რაღაცა, ასე ვთქვათ, ერთი კაცის ნებასურვილიდან გამომდინარე, ხო? და ერთი დეველოპერის ნებასურვილიდან გამომდინარე. ენები ზოგადად იქმნება რაღაცა საჭიროებებიდან გამომდინარე, რომლებიც დგას, ასე ვთქვათ, დღის წესრიგში სხვადასხვა კომპანიებისათვის. აქედან გამომდინარე, როგორც წესი, პროგრამირების ენებს კურირებას უწევენ და პროგრამირების ენებს ქმნიან სხვადასხვა კომპანიები. აქედან გამომდინარე, ყველა ენას, რომელსაც იქმნება, აქვს რაღაცა ის, რაც არ აქვს სხვა ენებს და არსებობს პროგრამირებაში ძალიან ბევრი ენა და ყველა ეს ენა, ასე ვთქვათ, მიმართული არის რაღაცა სპეციფიური საქმისკენ, ხო, საქმიანობისკენ. მაგალითად, თუ შენ გინდა ერთი საქმე აკეთო, უფრო უმჯობესი იქნება თუ გამოიყენებ ერთ კონკრეტულ ენას, თუ გინდა რომ მეორე საქმე აკეთო, ჯობია გამოიყენო ეს მეორე ენა. ამიტომ, როცა დგება საკითხი და კითხვის ნიშანი დგება იმ თემაზე, რომ რომელი ენა ვისწავლო, ჩვენ უნდა დავუსვათ ჩვენ თავს პირველი შეკითხვა, რომ რა გვინდა რომ გავაკეთოთ იმ ენით, რომელსაც ვისწავლი, ხო? ანუ რა სახის პროგრამა მინდა რომ დავწერო იმ ჩემი ნასწავლი ენით. აქედან გამომდინარე, ასე ვთქვათ, ბევრი კრიტერიუმი არსებობს, რომლებიც ამ ენებს განასხვავებს ერთმანეთისგან, ხო? მაგრამ ყველაზე ტიპიური, მაინც სპეციფიური არის ესეთი კრიტერიუმი, რომელსაც გვია დაბალი დონის პროგრამირების ენები და მაღალი დონის პროგრამირების ენები. ეს ახან სიტყვა დაბალი დონეს ხმარობ, ეს სულაც არ ნიშნავს იმას, რომ ეს ენა უფრო ცუდია ვიდრე მაღალი დონის პროგრამირების ენა. არა, რა თქმა უნდა, დაბალი დონე რას მოიაზრებს, ახლა გავიგებთ ამ ლექციაში, რას მოიაზრებს თავის თავში დაბალ დონეზე მყოფი ენა და რას მოიაზრებს თავის თავში მაღალ დონეზე მდგომი პროგრამირების ენა. მაგალითად, ავიღოთ ერთი ენა, ეს არის C++. აი ამ ჩვენ სლაიდზე Photoshop-ში დავხატოთ ესეთი უჯრა, რომელიც წარმოვიდგინეთ, რომ არის C++. და მოდი ერთად დავწერ C++, ხო, იმიტომ რომ ორივე ერთი და იგივე ენა რეალურად და ერთნაირად მუშაობს და არქიტექტურულადაც რეალურად ერთნაირ, ასე ვთქვათ, პოზიციებზე დგანან, ერთნაირ ადგილას არიან განლაგებულები. ამიტომ ნუ გავაცალკევებთ ამ შემთხვევაში C და C++. კი ბატონო, ახლა ვიღაცა შემეკამათება და მეტყვის, რომ როგორ ახლა C სხვა დანიშნულება აქვს, C++ სხვა დანიშნულება, ხო? მაგრამ კი ბატონო, ეგეც ლეგიტიმური ვარიანტია, მაგრამ მთლიანობაში ეს ენა მაინც არ არის განცალკევებული დიდწილად ერთმანეთისგან და ერთმანეთისგან არ დგას იმდენად შორს, როგორც მაგალითად ორივენი ეს C და C++-ით დგანან, მაგალითად თუნდაც C#-ისგან, ხო? ამიტომ მოდი ეს ორი ენა ერთად მოვიაზროთ და დავწეროთ C და C++. ხო, ახლა ქვევით დავწეროთ
დავხატოთ უბრალოდ ესეთი რაღაცა, რასაც ქვია ჩვენი პროცესორი, ხო? ანუ CPU. ლურჯად დავხატოთ მოდი CPU. კი ბატონო, ესე. ეს არის ჩვენი CPU, ანუ პროცესორი. საბოლოოდ მაინც ყველაფერი დაიყვანება პროცესორამდე, ხო? ანუ ჩვენი კომპიუტერის ჩვენი პროგრამის მუშაობა საბოლოოდ მაინც პროცესორამდე უნდა დავიყვანოთ, ამიტომ ესეთი CPU დავხატოთ აი აქ. ხო, ეხლა უყურეთ, ეს C++ და C ეს არის ენა. და ეს CPU, ანუ პროცესორი უკვე არის მანქანა, ანუ აპარატურული მოწყობილობა, hardware-ი. კიდე ესეც ვეძახით ხოლმე მას. და ეს ჩვენი C და C++-ის ნამუშევარი საბოლოოდ უნდა გადაეცეს ჩვენს პროცესორს. გამომდინარე იქიდან, რომ ეს ჩვენი პროცესორი, როგორც აღნიშნეთ, არის აპარატურული მოწყობილობა და ეს ჩვენი C++ არის უკვე ენა, ამათ ერთმანეთის არ ესმით. წარმოიდგინეთ. ანუ ეს პროცესორი ამ პროცესორს ესმის სულ სხვა ენა, ხოლო ეს C++ ლაპარაკობს სულ სხვა ენაზე. ეხლა რა ენა ესმის ამ CPU-ს? ანუ ეს C++ კი ბატონო გასაგებია რა ენაზეც ლაპარაკობს, იმიტომ რომ ჩვენ წერთ აი ამ C++-ში კოდს და წარმოვიდგინოთ, რომ ეს ენა ჩვენ ვიცით. ანუ C++-ის კოდი. ანუ ეს ენა C++ ლაპარაკობს ჩვენ ენაზე, წარმოიდგინეთ. ის რაც ჩვენ გვესმის, იმიტომ რომ ჩვენ უშუალოდ ამ ენას ვწერთ, ამ ენაში ვწერთ და შესაბამისად მე რო Visual Studio-ში ვწერ რაღაცა კოდს, ხო, ვწერ აი ამ ენაზე. ანუ ამის ენა გასაგებია ჩვენთვის რაც არის. მაგრამ საინტერესო არის რა ენა ესმის აი ამ CPU-ს, ხო? აი ამ ენას, რომელიც ესმის CPU-ს, ეწოდება assembler. და აი ეს assembler-ი დგას აი ესე, აი ამ CPU-ს თავზე. ეს ნიშნავს იმას, რომ ამ ჩვენ პროცესორს ესმის აი ეს ენა, assembler-ი. რა ენა არის ახლა ეს assembler-ი? ხო, როგორც ვხედავთ, ეს assembly არის ყველაზე დაბლამდგომი პროგრამირების ენა, რომელიც კი არსებობს, ხო? იმიტომ რომ აი აქ, აი ამ assembly-ის ასე ვთქვათ, შემდეგ უკვე software-ის სივრცე მთავრდება და უკვე იწყება hardware-ი. ანუ იწყება უკვე აპარატურული მოწყობილობა, რომელსაც ქვია პროცესორი. ანუ აი ამ პროცესორს, ანუ ამ პროცესორთან ყველაზე ახლოს მდგომი ენა, ეს არის ეს assembly, რომელიც ესმის ამ პროცესორს. ხო, ეხლა ანუ ფაქტი, რომ აი ეს პროცესორს და C++ ერთმანეთის არ ესმით, ეს ფაქტი არ იცვლება, ხო? აქედან გამომდინარე, ლოგიკურია, როცა ორ ადამიანს არ ესმის ერთმანეთის ენა, საჭირო არის თარჯიმანი, რომელიც გადაუთარგმნის აი ამ ერთ ადამიანს მეორე ადამიანის ნალაპარაკებს. სწორედ აი აქ შემოდის ეს ჩვენი თარჯიმანი, რომელსაც ჩვენ ვეძახით კომპილერს. და აი ეს კომპილერი, ასე ვთქვათ, განთავსებული არის აი აქ C++-სა და assembly-ს შორის, ხო? ანუ ეს არის თარჯიმანი და როგორც ყველა თარჯიმას, ასე ვთქვათ, ევალება რომ იცოდეს ორი ენა. აი ამ ჩვენმა კომპილერმაც, რათა ანუ ასე ვთქვათ, ერთი ადამიანის ნალაპარაკები გადაუთარგმნოს მეორე ადამიანს, ხო? ანუ ორი ენა უნდა იცოდეს ამ კომპილერმა უნდა ესმოდეს აი ამ CPU-სიც, ანუ უნდა ესმოდეს ის ენაც, რომელზეც აი ეს CPU ლაპარაკობს და უნდა ესმოდეს ის ენაც, რომელზეც აი ეს C++-ი ლაპარაკობს, ხო? სწორედ ეს იცის აი ამ კომპილერმა. ამ კომპილერმა იცის C++-ი, აი ეს ენა და იცის assembly. ანუ აი ეს ენა, რომელიც ესმის ჩვენს პროცესორს. აქედან გამომდინარე, დგას აი აქ და აკომპილირებს აი ამ ჩვენ კოდს. სწორედ აი ამ პროცესს ვეძახით დაკომპილირებას, ხო? როდესაც ჩვენ დავწერთ რაღაცას ჩვენ კოდში, Visual Studio-ში C++-ის ენაზე, აი ეს ჩვენი კომპილერი, ასე ვთქვათ, ჩაერთვება შემდეგ და აი ამ ჩვენ დაწერილ კოდს, რომელსაც ჩვენ წერთ აი აქ ადამიანური ენით, ნუ და რაღაცა int რაღაცას დავწერთ, ხო? არა აქვს მნიშვნელობა. აი ამ დაწერილ კოდს გადაუთარგმნის ჩვენს პროცესორს მისთვის გასაგებ ენაზე. ანუ აი ეს კომპილერი არის ჩვეულებრივი თარჯიმანი, რომელმაც იცის ორი ენა, იცის ეს assembly და იცის C++-ი. და მისი მოვალეობა არის, რომ აი ეს C++-ზე დაწერილი კოდი გადათარგმნოს პროცესორისთვის გასაგებ ენაზე. და ამას გულისხმობთ, როცა ვამბობთ, რომ რა ქნა შენი კოდი დაკომპილირდა თუ არა. ანუ
მოხდა თუ არა იმუშავა თუ არა იმ შენმა თარჯიმანმა ისე როგორც უნდა იმუშავა და გადაიყვანა თუ არა ეს კოდი ასე ვთქვათ შენს მიერ დაწერილი კოდი პროცესორის ენაზე ანუ შესრულდა თუ არა შენი დაწერილი კოდი ხშირად ხმარობდი ხოლმე სიტყვა დაკომპილირებას კომპილაციას და აი ახლა გავიგეთ ეს რა პროცესი არის ეს კომპილაცია ზოგადად ესე მუშაობს C++-ში დაწერილი კოდი მოდი ახლა ვნახოთ როგორ მუშაობს C#-ზე დაწერილი კოდი აი აქ გვაქვს C#-ი ანუ ადგილი სადაც ჩვენ წერს ჩვენ კოდს და გვაქვს პროცესორი და assembly ხო? ანუ საბოლოო წერტილები მაინც ჩვენი პროცესორი უნდა იყოს, ხო? ანუ არა აქვს მნიშვნელობა ეს რა გზას გაივლის ჩვენი კოდი საბოლოოდ მაინც პროცესორთან უნდა მოვიდეს და შეასრულოს. მაგრამ ჩვენ ვიცით რომ ასე ვთქვათ C#-ის შემთხვევაში სიტუაცია ცოტა განსხვავებულია. C# უფრო მაღლა მდგომია ვიდრე C++-ი და თუ C++ სულ რაღაც ერთი ნაბიჯის გავლა ჭირდებოდა და სულ ერთი კომპილერი ჭირდებოდა იმისთვის რომ პროცესორის გასაგებ ენაზე დაეწყო ლაპარაკი, C# შემთხვევაში სიტუაცია ცოტა განსხვავებულია. C#-ში დაწერილი კოდი გადაითარგმნება აი ამ კომპილერი ჩვეულებრივად აქვს აი ესე, ანუ კომპილერიც აქვს და აი ეს კომპილერი აი ამ C#-ში დაწერილ კოდს გადათარგმნის ესეთ ენაზე, რომელსაც ეწოდება CIL. CIL იშიფრება როგორც Common Intermediate Language, ანუ საერთო შუალედური ენა. რატო არის ახლა საერთო ეს ენა? ამაზე მოგვიანებით დავილაპარაკოთ. მაგრამ ამ ეტაპზე იცოდეთ, რომ C#-ზე დაწერილი კოდი კომპაილერით სანამ გადაითარგმნება assembly-ზე, ჯერ გადაითარგმნება CIL-ზე. აქედან დასკვნა ესეთია, რომ C#-ს აი აქ თავის ქვევით უყენია სხვა კომპაილერი, ხოლო C++ ეყენა სულ სხვა კომპაილერი. გამომდინარე იქიდან, რომ ასე ვთქვათ C++-ის კომპაილერმა იცოდა C++-ი და იცოდა assembly. ხოლო C#-ის კომპაილერმა იცის, აი ამ კომპაილერმა იცის C# და იცის CIL. ანუ როგორც ყველა თარჯიმანს მოეთხოვება რომ იცოდეს მინიმუმ 2 ენა, იმისთვის რომ გააგებინოს, ასე ვთქვათ, ერთი ადამიანის სათქმელი მეორე ადამიანს, აი ესეთ შემთხვევაში მუშაობს ეს კომპაილერი. მაგრამ ეს კომპაილერი განსხვავდება იმ კომპაილერისგან იგივე არ გეგონოთ. იმიტომ რომ აი ამ კომპაილერმა, რომელიც აი აქ დგას, იცის C# და იცის CIL. ეხლა მეორე მომენტი. ეხლა აქ ხვდებით, რომ ჩვენ კიდე ერთი თარჯიმანი გვჭირდება, რომელსაც ეწოდება CIL და ეწოდება assembly, ხო? ანუ კიდე ერთი კომპილერი დაგვჭირდება. კი ბატონო, ესეც არის. CIL-სა და assembly-ის შორისაც დგას კიდევ ერთი კომპილერი, რომელსაც იცის უკვე CIL და assembly. ხო, ეხლა უყურეთ. მე თუ C++-ზე დაწერილ კოდს გავუშვებ. მე მივიღებ ეგრევე exe ფაილს, ხო? თუ რა თქმა უნდა წარმოვიდგინოთ, რომ მუშაობთ Windows-ის ოპერაციულ სისტემაზე. თუ დავწერე C++-ზე კოდი და მე ის კოდი გავუშვი, ეს არის ეგრევე exe ფაილი. ანუ შესრულებადი კოდია უკვე ეგრევე, რომელიც ჩვეულებრივად სრულდება, ხო? C#-ის შემთხვევაში პროგრამის გაშვების მომენტში C#-ზე დაწერილი კოდი არ არის exe ფაილი და შესაბამისად პროცესორს არ ისმის. ის არის CIL. ანუ არა ეგრევე assembly-ზე კი არ ითარგმნება, როგორც C++-ზე განსხვავებით. ითარგმნება ჯერ CIL-ზე. შესაბამისად, როდესაც მე ვუშვებ აი ამ ჩემ კოდს, C#-ზე დაწერილ კოდს, ის ჯერ გადადის საერთო ენაში, საერთო შუალედურ ენაში, ანუ CIL-ში. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენს CPU-ს არ ესმის ეს CIL, არ ესმის ეს შუალედური ენა, მაგრამ ესმის მხოლოდ assembly. აი აქ უკვე შემოდის ეს მეორე კომპილატორი, ხო? რომელმაც იცის CIL და იცის assembly. მაგრამ სპეციფიკა აი ამ კომპილატორის მუშაობისა, აი ამ კომპაილერის მუშაობისა არის ესეთი, რომ აი ეს კომპილერი
მუშაობს runtime-ის მომენტში. ანუ იმის შემდეგ, რაც ჩვენი პროგრამა გაშვებული, ანუ ეს კომპილერი CIL-დან assembly-ზე თარგმნის კოდს იმის შემდეგ, რაც უკვე ჩვენი პროგრამა გაშვებულია. ანუ ჩართული არის უკვე. ანუ გამომდინარე, რომ ჩვენ რო აი აქ დავწერეთ C#-ში დავწერეთ რაღაცა კოდი და გავუშვით, ხო, პროგრამა. როცა გაიშვა პროგრამა, ეს ეგრევე უკვე ჩაირთო, აი ამ ჩართულ პროცესს ვერაფერი ვერ შეაჩერებს და ეს ჩართული პროცესი, ეს ჩართული პროგრამა ითარგმნება უკვე CIL-ზე. ანუ ეს ყველაფერი ხდება პროგრამის runtime-ის დროს, ანუ პროგრამის მიმდინარეობის დროს. შესაბამისად, აი ეს CIL-ზე დაწერილი კოდი შემდეგ უკვე გადაითარგმნება აი ამ assembly-ზე და გადაითარგმნება ეს პროგრამის მსვლელობის მომენტში. აქედან გამომდინარე, აი ამ compilers, ქვედა compilers, ვუწოდებთ JIT compilers, რაც გაიშიფრება როგორც just in time კომპილერი. აი ესე, აი ამას ქვია JIT. ანუ აი ამ CIL-სა და assembly-ს შუაში მდგომ compilers ვეძახით JIT compilers. იმიტომ რომ აი ეს JIT ასე ვთქვათ, ირთვება პროგრამის მსვლელობის მომენტში. ანუ თარგმნის ასე ვთქვათ CIL-დან assembly-ზე უკვე გაშვებულ კოდს. ანუ just in time, ანუ უკვე გაშვებულ მდგომარეობაში თარგმნის ამ ჩვენ assembly-ზე ჩვენ CIL-ის კოდს. ხო, აი ეს ამ გზით აღწევს ჩვენს assembly-მდე აი ჩვენი C#-ის კოდი. აი ამ JIT-მა იცის CIL-ი და იცის assembly. ხოლო აი ამ ჩვენმა ზედა კომპაილერმა იცის C# და იცის CIL. აი ესეთი არქიტექტურა აქვს C#-ის კოდს. და აი ესეთი ჩანაწერი, ესეთი არქიტექტურა C#-ისა, ხო? ეს უკვე გვახვედრებს რაღაცა საკმაოდ მნიშვნელოვანზე და იმედია თქვენს ხვდებით უკვე. კერძოდ რა არის ეს C#-ის კოდს უფრო დიდი გზის გავლა უწევს იქამდე, სანამ მიაღწევს პროცესორს, სანამ მიაღწევს პროცესორამდე. რას იწვევს ეს? ეს იწვევს იმას, რომ C#-ის კოდი არის უფრო მეტად ნელი. იმიტომ რომ რაც უფრო დიდი გზის გავლა უწევს ამ ჩვენ კოდს პროცესორამდე მისაღწევად, ეს გზა, ასე ვთქვათ, რადგან იზრდება, პერფორმანსი მცირდება, სისწრაფე მცირდება და C++-თან შედარებით, რა თქმა უნდა, C#-ის პროგრამა არის უფრო ნელი. მაგრამ მეორე მხრივ C#-ში წერა გაცილებით უფრო კომფორტულია, ვიდრე C++-ში, იმიტომ რომ ოპტიმიზაციები დევს ძალიან ბევრი და ძალიან მაგარი აქ C#-ში და ეს პროგრამის სინელე, ვითომ ეს სინელე ერთი შეხედვით ეს სულაც არ მეტყველებს მის ნაკლოვანებებზე. ამ C#-ის ნაკლოვანებზე ჩვენ ამ სინელეს რეალურად ვერც ხვდებით ეს ადამიანის თვალისთვის და თვითონ დეველოპერისთვის, რა თქმა უნდა, ეს ადამიანის თვალისთვის შეუძლებელია, რომ ეს სინელე იგრძნოს, ხო? იმიტომ რომ რეალურად მაინც ახლა ჩვენ ასე ვთქვათ პერფორმანსის თვალსაზრისით, აი ეს შეფერხება ნამდვილად არ გააჩნია C++-ს, რომ ვინმე ვერ იტყვის, რომ ამაზე რომ ეს არის ნელი და რაღაცას ისე ვერ აკეთებს, როგორც უნდა აკეთებდეს. პირიქით, აი ეს ჩადებული ოპტიმიზაციები და ეს შიგნით არსებული, ასე ვთქვათ, გაუმჯობესებები და ასე ვთქვათ, უპირატესობები ნამდვილად ღირს და ეს კომფორტი რასაც ეს ენა განიჭებს წერის მომენტში, ნამდვილად ღირს, რომ ასე ვთქვათ, ამ ენაზე წერო და ვერ შეედრება ამ მხრივ C++. მაგრამ ნუ რა თქმა უნდა C++-ს აქვს თავისი უპირატესობები, ეს არის თავისუფლება, რომელსაც ეს ენა გაძლევს. მეორე მხრივ ეს არის ასე ვთქვათ უშუალო წვდომა ოპერატიულ მეხსიერებაზე, იმიტომ რომ ძალიან ახლოს დგას და აი ამ ნახატიდან ძალიან კარგად ჩანს. წარმოიდგინეთ C++-ი ცხოვრობს მეორე სართულზე და C#-ი ცხოვრობს სადღაც უფრო მაღალ სართულზე, ხო? და აი ამას ქვია რეალურად მაღლამდგომი პროგრამირების ენა. და ეს არის, როცა ახსენებენ, რომ ეს C# არის შედარებით მაღლამდგომი პროგრამირების ენა, ვიდრე C++-ი, რეალურად გულისხმობენ აი ამას, აი ამ დაშორებას პროცესორიდან.
და აი ამ გრაფიკულად აი ამ ნახაზეც კარგად ჩანს, რომ სად დგას C# და სად დგას C++, ხო? ამიტომ ორივე ენას აქვს თავისი უპირატესობები, ორივე ენას აქვს თავისი ნაკლოვანებები და ორივე ენას, ასე ვთქვათ, ორივე ენას აქვს თავისი დანიშნულება, ხო? რისთვისაც გამოიყენებენ C++ და რისთვისაც გამოიყენებენ C#-ს. C++-ი რადგან ახლოს არის, ასე ვთქვათ, აი ამ აპარატურასთან, უშუალოდ აპარატურასთან ახლოს დგომის გამო, უფრო C და ანუ პრინციპში C++-იც უფრო რაღაცა აპარატურასთან ახლოს დგომი ტიპის პროგრამებისთვის დასწერად გამოიყენება. ხო, და რა ვიცი, არის, ასე ვთქვათ, არ საკითხები, არიან დეველოპერები, რომელსაც ურჩევნია დაწერონ C++-ზე, არიან დეველოპერები, ვინცაც ურჩევნია დაწერონ C#-ზე და ორივეს აქვს ამისთვის არგუმენტები და ორივეს, ასე ვთქვათ, ორივეს არგუმენტები მისაღები არის. და ეს არის ეს შეკითხვა, რომელიც ხშირად ჩნდება დამწყებებში, რომელი ჯობია, ასე ვთქვათ, ესე არ არის, ესე მარტივად შავზე და შავად და თეთრად ვერ გავყოფთ, ხო? არსებობს საჭიროებები და ასე ვთქვათ, არის საჭიროებები, რომელსაც C++ და C უკეთესად წყვეტენ და არის საჭიროებები, რომელსაც C# უკეთესად წყვეტენ, ხო, როგორც მანქანის შემთხვევაში. ვერავინ ვერ იტყვის, ასე ვთქვათ, რომელი მანქანა არის ყველაზე უკეთესი, ხო? ესე არ არის, არსებობენ სწრაფმავალი მანქანები, არსებობენ, ასე ვთქვათ, მეტი, ასე ვთქვათ, ქალაქისთვის უკეთესი და ეკონომიური მანქანები, არსებობენ მთაში სასიარულო მანქანები და ეს მრავალფეროვნება სწორედ წარმოადგენს აი მანქანების, რატომ არსებობს მრავალფეროვანი და ბევრი მანქანა, ხო? იმიტომ რომ ყველას რაღაც თავის დანიშნულება, ყველამ რაღაც თავის დანიშნულება და თავისი ნიშა მოძებნოს და ის შეასრულოს კარგად. ესე არის აქაც. ანუ არის დავალებები, სადაც C++-ი ჯობია, არის დავალებები, სადაც C# ჯობია და ასე ვთქვათ, ასრულებენ ესენი აი ესე თავიანთ საქმეს. მაგრამ ჩვენ როგორც ვიცით, გვაინტერესებს უფრო მეტად C# და მოდი საუბარი გავაგრძელოთ აი ესეთი თემით. მოდი ახლა გავშალოთ აი ეს თემა. კონკრეტულად ეს თემა. აი ჩვენ თქვით, რომ აი CIL-ი ეს არის, ასე ვთქვათ, საერთო Common Intermediate Language, ხო, საერთო შუალედური ენა. მოდი ახლა ჩავშალოთ ეს თემა, ვნახოთ ვისთვის არის ეს ენა საერთო, ანუ რატო ქვია ესეთ სახელი და ასე შემდეგ. მოდი ცოტა თავიდან მოვყვეთ და ვთქვათ ესეთი რაღაცა, რომ აი ეს JIT კომპილერი, რომელიც აი ჩვენ CIL-ის კოდს გარდაქმნის assembly-თ, ხო? ანუ ფიზიკური მანქანისთვის გასაგებ კოდად. ესე თავისით ამას ვერ გააკეთებს. ანუ ეს JIT-ი ვიღაცამ უნდა გამოიძახოს. ანუ ვიღაცის ნაწილი უნდა იყოს ეს ჩვენი JIT კომპილერი, რომელიც ეტყვის, რომ აი შენა ესა, აი ეს კოდი და გადაიყვანე აი ეს CIL-ის კოდი, გადაიყვანე assembly-თ. და უკვე აი აქ შემოდის საქმეში აი ეს CLR-ი, რომელიც არის იგივე CPU რაღაცა, მაგრამ თუ CPU არის ფიზიკური მანქანა, ანუ ფიზიკური აპარატი, CLR-ი ეს არის ვირტუალური მანქანა, ანუ ვირტუალური აპარატი. აი ესეც ვეძახით აი ამ CLR-ს. ანუ ვირტუალური აპარატი. ხოლო აი ეს JIT კომპილატორი არის სწორედ აი ამ CLR-ის შემადგენელი ნაწილი. და ეს CLR სადღაც შუაში კი არ დგას აი ამ CIL-სა და JIT კომპილერს შორის, არა. აი ესე როგორც ნახატზე არის მოცემული, გვერდით დგას. ნუ გვერდის პირობითად ესე დავხატეთ, რომ რეალურად იმისი ნაწილი არის ეს JIT კომპილერი. ხოლო აი CLR-ი, ხო, აი ამ JIT კომპილერთან ერთად, ასე ვთქვათ, იღებს აი ამ CIL-ის კოდს და ასრულებს. ასრულებს ნიშნავს იმას, რომ აი ამ JIT-ის პარალელურად იღებს მონაწილეობას იმაში, რომ აი ეს CIL-ზე დაწერილი კოდი გადათარგმნოს assembly-თ. ხო, ანუ ეს CLR-ი არ გეგონოთ, რომ არის ჩვეულებრივი უბრალოდ კომპილერი, ხო? ანუ ამაზე აქცენტს იმიტომ ვაკეთებ და იმიტომ ვამახვილებ ყურადღებას, რომ აი ეს CLR-ი წარმოიდგინეთ არის იგივე CPU, ანუ ძრავი არის,
C# ენაში CIL-სა და AM CPU-ს შორის ჩაშენებული. ჩათვალეთ ერთი დიდი კონსტრუქცია არის კიდევ ჩაშენებული. უბრალოდ ფიზიკური არ არის ეს მანქანა. ესეც იგივე პროცესორია, წარმოიდგინეთ ეს CL-ი, იგივე, ასე ვთქვათ, CPU არის, ოღონდ არის ვირტუალური და არა ფიზიკური. ესე იგი წარმოიდგინეთ, რომ აი ამათ შორისაც, აი ეს CL-სა და assembly-ს შორისაც კიდე ერთი CPU დგას რა. მთლიანობაში ეს CL-ი და ეს JIT კომპილერი, ხო, რაღაცა დიდ ძრავს ქმნიან, რომელიც არ არის ფიზიკური, არამედ არის ვირტუალური, ანუ კოდი არის დაწერილი უბრალოდ. და აი ეს CL-ი ასრულებს რეალურად CIL-ის ასე ვთქვათ აი ამ კოდს და JIT კომპილატორთან ერთად დგება და თარგმნის მერე ამას ამ ყველაფერს assembly-ზე. სხვათა შორის ანალოგიური კონსტრუქცია აქვს Java-საც, ანალოგიური სტრუქტურა აქვს პროგრამირების ენა Java-საც და იქაც არის CL-ის მსგავსი რაღაცა. უბრალოდ იქ CL-ი არ ქვია და იქ ქვია JVL-ი, ანუ Java Virtual Machine. ხო, აი ესეთი რაღაცა არის აი CL-ი C# პროგრამირების ენისთვის. და რატო არის ეს კაი? კარგი არის იმიტომ, რომ C++-ზე დაწერილი კოდი ძალიან ახლოს დგას მოწყობილობასთან და ძალიან არის დამოკიდებული პლატფორმაზე. ანუ იმ პლატფორმაზე, რომელზეც ჩვენ წერთ. ხოლო C#-ის შემთხვევაში თუ აი CL-ი გიყენია, ხო? არა აქვს მნიშვნელობა რომელ პლატფორმაზე ხარ. CL-ი, ანუ CL-ი იქნება ცოტა სხვანაირი, მაგრამ იქნება მაინც Linux-ისთვის, იქნება Windows-ისთვისაც და ასე შემდეგ. შეგიძლია შენი დაწერილი პროგრამა გაუშვა ყველგან. აი ამიტომაც არის ეს CL-ი კარგი. და როგორც აღვნიშნე, Java-საც აქვს რაღაცა JVL-ი ამის მსგავსი და რეალურად რატომ გახდა Java ესეთი პოპულარული თავის დროზე ვიძახი. რატო მოიპოვა ესეთი პოპულარობა? ხო, იმიტომ რომ ზუსტად აი ამ JVL-ის წყალობით იყო ის, რომ Java ასეთი ასე ვთქვათ რეზონანსული და პოპულარული ენა გახდა პროგრამირების ენებს შორის და დღემდე ინარჩუნებს შეიძლება ითქვას აი ამ ნიშას. და თავის დროზეც ხო Java-ზე დაწერილი ასე ვთქვათ კოდი შეგეძლო ყველა პლატფორმაზე გაგიშვა. თუ გახსოვთ ძველ ტელეფონებს, აი ძველ ტელეფონებს, ხო აი Nokia-ს და იმას, თამაშებს და პროგრამებს იმ ტელეფონებისთვის წერდნენ Java-ზე და რორთავდი ეს ყავის სიმბოლო, ხო, ყავის ჭიქა. აი ეს Java-ს ლოგო იხატებოდა, ხო? იმიტომ რომ ყველაფერი იწერებოდა Java-ზე. ამიტომ გახდა Java ესეთი პოპულარული ენა თავის დროზე. და აი იგივენაირად მუშაობს ეს C#-იც, ხო, აი CL-ი გეხმარება იმაში, რომ აი ეს შენი კოდი იყოს მაქსიმალურად მოქნილი და თავსებადი ყველა მოწყობილობისათვის. ხო და ეს CL-ი ხა როგორ იშიფრება? Common Language Runtime. ანუ საერთო ენის runtime რა, ანუ runtime არის აი პროგრამის მსვლელობა, ძრავი, ხო რავი, აი ზუსტი ქართული შესატყვისი runtime-ის არ არსებობს. უფრო ალბათ რაღაცა მსვლელობა, პროგრამის გაშვება, ასე შემდეგ. ანუ ზუსტი, ასე ვთქვათ, ის ტერმინი არ არის. ანუ ამას ვეძახთ ეს Common Language Runtime. და ნუ ასე თუ ისე მგონი მივხვდით რაშიც გამოიყენება. და ზოგადად აი ეს მაღალი დონის პროგრამირების ენისათვის აი ესეთი ტიპის კონსტრუქცია არის დამახასიათებელი. რომ იმიტომაც არის ზუსტად მაღალი დონეზე მდგომი, რომ მას აქვს აი ეს თავსებადობის უპირატესობები განსხვავებით აი დაბალი დონის პროგრამირების ენისგან, როგორც მაგალითად C და C++ იყო. იმიტომ რომ აი ნახეთ რატო, იმიტომ რომ შიგნით აქვს აი ამ C# ჩაშენებულია ესეთი ტიპის კონსტრუქციები. და ეხლა კიდე რის უპირატესობას მაძლევს ეხლა აი ესეთი კონსტრუქცია მე. რის უპირატესობას მაძლევს და იქიდან გამომდინარე რომ აი აქ ყავს აი ესეთი CL-ი, ხო, თავისი JIT კომპილატორით, რომელსაც შეუძლია რომ პროცესორს რაღაცეები გააგებინოს. აი ამ CL-ს საერთოდ არ აინტერესებს CIL-ამდე რა იყო. ანუ დაუკვირდით რას ვიძახი, ანუ CIL-ამდე რა ენაზე იწერებოდა პროგრამა. აი ამ CL-ს საერთოდ არ აინტერესებს. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ აი აქ C#-ზე ვწერდი მე, F#-ზე ვწერდი მე, Visual Basic-ზე ვწერდი მე თუ რომელიმე სხვა ენაზე ვწერდი,
CLR-ისთვის ამას მნიშვნელობა არ აქვს. თუ მე იმ ენებზე მაგალითად აი ესეთი ენებიც არსებობს, ეხლა რაც ჩამოთვალე F#, არის იგივე C#, უბრალოდ ფუნქციონალურ პროგრამირებას წერიქ, ხო? Visual Basic-ი, ასე ვთქვათ, არის C#-ის შეიძლება ითქვას, რომ წინამორბედი რაღაც ფონტში. ხო და აი იმ ენებს თუ გააჩნიათ ისეთი კომპილატორი, ისეთი კომპილერი, რომელიც ასე ვთქვათ, CIL-ზე გადაიყვანს აი ამ ჩვენ პროგრამირების ენაში დაწერილ კოდს, მორჩა, მე უკვე პრობლემა აღარ მექნება იმაზე, რომ აი ეს კოდი, აი ეს დაწერილი კოდი მივიტანო პროცესორამდე და პლუს ვისაუბრო, გამოვიყენო, ასე ვთქვათ, ის სიკეთეები, რომელსაც თვითონ აი ეს CLR კონსტრუქცია მთავაზობს. გარდა აი ამ JIT კომპილერისა, რომელიც მას შიგნით აქვს ჩაშენებული, ხო და იყენებს იმისთვის რომ ანუ runtime-ის მომენტში, ანუ გადათარგმნის მომენტში, პროგრამის გაშვების მომენტში გადათარგმნოს ეს ჩვენი CIL-ის კოდი CPU-სთვის. გარდა ამისა, მე ეს CLR-ი CLR-ს თქვა მეორე მნიშვნელოვანი მომენტი რაც აქვს. აი აქ არის სწორედ განთავსებული აი ჩვენთვის კარგად ნაცნობი garbage collector-ი. ანუ ნაგვის შემგროვებელი მანქანა, რომელიც ჩემს ოპერატიულ მეხსიერებას ასე ვთქვათ ავტომატურად ასუფთავებს და ჩვენ ამაზე დეტალურად გქონდა საუბარი და დეტალურად განვიხილეთ ასე ვთქვათ როგორ მუშაობდა garbage collector-ი, ხო? და თუ ვინმეს არ აქვს ეს ლექციები ნანახი, აუცილებლად უყუროს. აი სწორედ CLR-ში არის მოთავსებული ის ავტომატური ნაგვის შემგროვებელი, რომელიც ავტომატურად ასუფთავებს ჩვენს ოპერატიულ მეხსიერებას და ჩვენ გვაძლევს ამის ფუფუნებას, რომ ჩვენ ხელით არ მოგვიწევს ამის გასუფთავება განსხვავებით C++-ისაგან. სადაც ჩვენ იძულებულები ვიყავით, რომ C++-ში მაგალითად ყოველ ასე ვთქვათ, ოპერატიულ მეხსიერებაში ადგილის გამოყოფაზე გამოგვეყენებინა მე delete-ი, რომ ხელით გაგვესუფთავებინა ეს ჩვენი კოდი, ხო? და ჩვენი ოპერატიული მეხსიერება. ესეთი რაღაცეები C#-ში არ მოსულა, იმიტომ რომ C#-ს აქვს CLR-ი, რომელიც ძალიან მაგარი ინსტრუმენტია. ასევე სხვადასხვა კიდევ ძალიან ბევრი ისეთი აქტიურად გამოყენებადი ინსტრუმენტები, კოლექციები, თარიღებთან სამუშაო, datetime-ი, ხო, რომელიც ჩვენ შევეხეთ. რა ვიცი, ძალიან ბევრი რამე, ჩაშენებული ინფრასტრუქტურა, თვითონ ენის ინფრასტრუქტურა თან განა ისეთი, რომ ეხა რიგით დეველოპერი 100 წელი ვერ შეეხება მას. აი ეს ძალიან ბევრი რამე თვითონ აი ეს CLR-ში არის ჩაშენებული, ხო? და ამას ჩვენ ძალიან აქტიურად ვიყენებდით და ვიყენებთ, ხო? და ჩვენი გაკვეთილებიდანაც ვნახეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს კომპონენტები. ხო, ეხლა ერთი საკითხი კიდე. რა არის .NET-ი? ალბათ გაიგონებდეთ ხშირად ახლა .NET პლატფორმა, .NET დეველოპერი, C# რაღაცა .NET, ასე შემდეგ. აი .NET-ი ხშირად გაიგებდით ამ სიტყვას, ხო? რა არის ახლა .NET-ი? .NET-ი არის ყველაფერი აი ეს. აი ეს ყველაფერი მთელი აი ეს პლატფორმა მთლიანად ეს არის .NET პლატფორმა. მთელი ეს CLR-ი თავისი ბიბლიოთეკებით, თავისი აი შიგნით ჩაშენებული ფრეიმვორკებით, ფრეიმვორკი ეს არის გამზადებული კოდი, რომელსაც უკვე დაწერილი გამზადებული კოდი, რომელსაც უკვე ერთი კონკრეტული ამოცანის გადაჭრისათვის იყენებ. და ერთი კონკრეტული, ასე ვთქვათ, task-ის მოსაგვარებლად იყენებ და ეს ფრეიმვორკები ძალიან გვეხმარება. კოდის წერის პროცესში და გვიმარტივებს, ხო? ხო და აი ეს მთელი, ასე ვთქვათ, აი ეს კონსტრუქცია, ეს არის .NET პლატფორმა. აი ამას ეძახიან მეურნეობად .NET პლატფორმა, C#.NET დეველოპერი, ესეთი, ასე ვთქვათ, განმარტებაც ხო არის, ხო, .NET დეველოპერი. აი ამას ნიშნავს აი ეს თემა. რასაც ეძახიან .NET-ს, ხო? ანუ აი ამას მოიაზრებენ მთლიანად, ასე ვთქვათ, .NET-ის გარშემო, როცა არის საუბარი. აი ამ ყვითლად მონიშნულ, ასე ვთქვათ, კონსტრუქციას. ხო, აი ეს იყო სულ, რაც მინდოდა რომ დღეს თქვენთვის მეთქვა.
შევეხეთ ბევრ თემას ძალიან C++ შევეხეთ, უფრო შევეხეთ მის აგებულებას, ანუ როგორ სრულდება C++-ში კოდი, გავიგეთ C#-ში როგორ სრულდება კოდი, ეს უფრო მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის. როგორ არის მოწყობილი შიგნიდან, გავიგეთ, ასე ვთქვათ, .NET-ი, გავიგეთ რა არის კომპილაცია, დაკომპილირება, რა არის კომპილატორი თვითონ და ფიქრობ საკმაოდ საინტერესო თემა გამოგვივიდა, საკმაოდ საინტერესო ლექცია გამოგვივიდა. იმედია მოგეწონათ ეს ლექცია და თუ მოგეწონათ, უნდა მოიწონოთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი. სულ ეს იყო დღეს რაც მინდოდა თქვენთვის მეთქვა, შემდეგიდან უკვე გადავალთ ობიექტზე ორიენტირებულ პროგრამირებაზე და ასე ვთქვათ, ერთი მნიშვნელოვანი ეტაპი გავიარეთ, პროგრამირების საფუძვლები გავიარეთ. ეხლა უკვე გადავიდეთ ობიექტზე ორიენტირებულ პროგრამირებაზე და შევეხოთ, შევეჭიდოთ და გადავჭრათ ახალი საკითხები. მადლობას გიხდით ყურადღებისთვის. კარგად